მოგესალმებით, პატივცემულო აბიტურიენტებო. დღეს გვაქვს მორიგი შეხვედრა გეომეტრიის ვებინარზე. ჩვენ გავაგრძელებთ წინა ჩვენი შეხვედრის თემატიკას და დღეს ისევ გვექნება საუბარი ფიგურათა ფართობებზე და ამ ფართობების გამოყენებით კონკრეტული ამოცანების ამოხსნებს განვიხილავთ. როგორც ყოველთვის განვიხილავთ წინა წლებში ეროვნულ გამოცდებზე მოსული ამოცანების ამოხსნებს და ის ამოცანები, რომლებიც გავაკეთეთ წინა ვებინარზე, რა თქმა უნდა, ისიც შეეხებოდა ამ თემატიკას, დღეს სხვა ამოცანები იქნება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური თემა გეომეტრიის, პლანიმეტრიის საკითხში. ფართობების ცნების შემდეგ უკვე გადადიეს საკითხები სივრცით ფიგურებზე და აი სივრცით ფიგურებზე შემდეგში განვიხილავთ. მას ასე როგორც ყოველთვის დავიწყოთ პრეზენტაციის გაზიარება. დღეს საკმაოდ მცირეს გესაუბრებით, ანუ საკმაოდ ცოტას გესაუბრებით თეორიულ საკითხზე, იმიტომ რომ წინა ტრენინგზე ეს განვიხილეთ, ტრენინგზე უბრალოდ შეხვედრაზე ეს განვიხილეთ, ამიტომ ძალიან მოკლედ მოგახსენებთ ბოდიშით ერთი წუთით თავიდან გავაზიარებ აბა. აი დიახ, ახლა უკვე გამოჩნდება. ანუ ძალიან მოკლედ მოგახსენებთ იმ საკითხებზე, რომლებიც წინაზე ვისაუბრეთ, მხოლოდ და მხოლოდ ფორმულებს მოგახსენებთ იმისათვის, რომ გავიხსენოთ ფორმულები და ძალიან სწრაფად გაველი ამ საკითხებს. მასადა მე როგორც გითხარით, საუბრობთ ფიგურათა ფართობებზე და პირდაპირ გადავალ სამკუთხედის ფართობზე. სამკუთხედის ფართობის გამოსათვლელი რეალურად გვაქვს სამი ფორმულა. ეს არის გვერდისა და სიმაღლის ნამრავლის ნახევარი, ორი გვერდისა და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლი 1/2-ზე და შემდეგი ფორმულა ეს არის ეგრეთ წოდებული ჰერონის ფორმულა, რომელიც ძალიან ეფექტურად მუშაობს, როდესაც გვაქვს სამკუთხედში სამივე გვერდი ცნობილი და ეს სამივე გვერდი არის არა ირაციონალური რიცხვები, ანუ რაციონალური რიცხვები. ამ შემთხვევაში ფორმულა არის აი ასეთი ფორმის, პერიმეტრის ნახევარი გამრავლებული პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული ერთი გვერდი, გამრავლებული პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული მეორე გვერდი, გამრავლებული პერიმეტრის ნახევარს გამოკლებული მესამე გვერდი და ეს ყველაფერი ფესვში. კიდე გემეორებთ, ჩვენ წინა შეხვედრაზე ამაზე ვისაუბრეთ და ამიტომ ძალიან მოკლედ ვსაუბრობ ამ საკითხებზე. ესე იგი, შემდეგი იყო შემდეგი იყო რომ სამკუთხედში თუ გავლებული გვაქვს რაღაცა მონაკვეთი, მაშინ ეს მონაკვეთი სამკუთხედს გაყოფს ორ ისეთ ნაწილად, რომ ამ ნაწილების ფართობების შეფარდება არის მოჭრილი ნაწილების შეფარდება. ეს წესი საკმაოდ ეფექტურად მუშაობს, როდესაც გვაქვს გავლებული სამკუთხედში დაუშვათ ბისექტრისა, ან თუ გვაქვს გავლებული მედიანა და შედეგი არის ასეთი, რომ თუ გავლებული გვაქვს მედიანა, მაშინ ფართობი იყოფა შუაზე, ხოლო თუ გვაქვს გავლებული ბისექტრისა, მაშინ ფართობების შეფარდება უდრის მოჭრილი მიმდებარე გვერდების შეფარდებას.
ასევე ახლა გადავიდეთ სხვა ფიგურებზე. აქვე მოგახსენებთ, რომ სამკუთხედში ჩახაზული და შემოხაზული წრეწირის რადიუსებით შეგვიძლია გამოთვალოთ ფართობის დახმარებით და ეს ფორმულები აი აქ არის მოცემული. ამაზე ახლა აღარ შევჩერდები, იმიტომ რომ სწრაფად მინდა ამოცანებზე გადავიდე და შემდეგი ფიგურა, რომელსაც განვიხილავთ, ეს არის პარალელოგრამი. პარალელოგრამის ფართობი ასევე გამოითვლება ორი ფორმულით. ეს არის გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე და ორი გვერდისა და მათ შორის მდებარე კუთხის სინუსის ნამრავლი. ამ ფორმულების დახმარებით საკმაოდ მარტივად მიიღება მართკუთხედის ფართობი. ეს ფორმულა ბავშვებმა და თქვენც იცით უკვე მეხუთე კლასიდან, რომ მართკუთხედის ფართობი არის გვერდების ნამრავლი, ანუ სიგრძის და სიგანის ნამრავლი. კვადრატის ფართობი არის გვერდის კვადრატი და კვადრატს აქვს კიდევ ერთი კარგი ფორმულა, ეს არის დიაგონალის კვადრატის ნახევარი. ანუ თუ დიაგონალი ვიცით, გვერდის მოძებნა აღარ დაგჭირდება პირდაპირ ვიპოვნით ფართობს. რომბის ფართობი არის ისევე როგორც პარალელოგრამის გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე, ანუ BE გამრავლებული CD-ზე და ასევე განსხვავებული ფორმულა აქვს რომბს, ეს არის რომ მისი ფართობი უდრის დიაგონალების ნამრავლის ნახევარი. კარგით, შემდეგი ფიგურა ეს არის ტრაპეცია. ტრაპეციის ფართობი არის ფუძეების ჯამის ნახევარი გამრავლებული სიმაღლეზე და როგორც გვახსოვს, ფუძეების ჯამის ნახევარი ეს არის შუა ხაზი, ამიტომ ტრაპეციის ფართობი შეგვიძლია ვთქვათ ასეც, რომ ფართობი უდრის შუა ხაზი გამრავლებული სიმაღლეზე. და ბოლო ეს არის ნებისმიერი ოთხკუთხედის ფართობი. ნებისმიერი ოთხკუთხედის ფართობი გამოითვლება დიაგონალების დახმარებით და ფორმულა მეუბნება, რომ დიაგონალების ნამრავლი უნდა გავამრავლო ამ დიაგონალების შორის მოქცეული კუთხის სინუსზე და გავამრავლო 1/2-ზე, ანუ გავყო 2-ზე. ნებისმიერი ოთხკუთხედის ფართობის გამოთვლის დროს თქვენ შეგიძლიათ სამკუთხედებად გაჭრათ ეს ოთხკუთხედი და მერე თითოეული სამკუთხედის ფართობი გამოთვალოთ და შეკრებოთ. გააჩნია მოცემულობას, გააჩნია რა ფიგურა გვაქვს, ანუ როგორი ოთხკუთხედი გვაქვს და იმის მიხედვით იპოვნოთ ამ ოთხკუთხედის ფართობი. ამის შემდეგ ისევე როგორც ყოველთვის მოცემული გვაქვს ის მაგალითები, ამოცანები, რომლებიც იყო მოსული წინა წლების გამოცდებზე, ეს უბრალოდ რომ იყოს პრეზენტაციაში თქვენ რომ ნახოთ ეს ამოცანები, ეხლა შეუდგებით ამ ამოცანების ამოხსნას. ესე იგი, ჩვენ ეხლა უნდა გავაზიაროთ ჩვენი ვირტუალური დაფა და ამ დაფის მიხედვით დავიწყოთ ამოცანების ამოხსნა. აი დაფა უკვე გაზიარებული გაქვთ და ჩვენ შეგვიძლია ამ პირველ ამოცანას შევხედოთ. ესე იგი, რას გვეუბნება პირველი ამოცანა? უჯრედებიან ფურცელზე გამოსახულია ტრაპეცია, აი როგორც ხედავთ ტრაპეციას, რომლის წვეროები არის უჯრედების წვეროების ემთხვევა. დეშიტოლი ამ ტრაპეციის ფართობი, თუ თითოეული უჯრა წარმოადგენს კვადრატს, რომლის გვერდის სიგრძე არის 1. ანუ თითოეული აი ეს პატარა მონაკვეთი არის 1 სანტიმეტრი. გავიხსენოთ ტრაპეციის ფართობი, რომელიც ახლა ვთქვით, ტრაპეციის ფართობი არის ფუძეების ჯამის ნახევარი გამრავლებული სიმაღლეზე. ანუ მე ფუძეები უნდა დავთვალო ტრაპეციის სიმაღლე და ჩავსვა ფორმულაში. ასოები დავაწეროთ, ცოტა უფრო მარტივი იყოს. ანუ მე მაქვს, რომ AD არის 4, აი უყურეთ 1, 2, 3, 4, BC არის 2 და ეხლა მჭირდება სიმაღლე. ცხადია სიმაღლის განმარტება ვიცით, რომ პარალელური გვერდების რომელიმე წერტილიდან მეორე გვერდის შემცველ წრფეზე უნდა დავუშვათ სიმაღლე. ცხადია აქ რადგან უჯრედებიან რვეულზე ვართ, ეს მარტივად დაეშვება, აი აქ იქნება ჩვენი მართობი, ანუ აი ამ
წფის გაგრძელებაზე დავთქვათ მას დავუშვათ კ-წერტილი და დავთვალოთ აი ეს CK რას უდრის 1 2 3 4 5 6 ანუ CK სიმაღლე გამოგვივიდა 6 სანტიმეტრი და ჩავსვათ ფორმულაში ეს ABCD უდრის ფუძეების ჯამის ნახევარი ანუ 4-ის და 2-ის ჯამი გაყოფილი 2-ზე გამრავლებული სიმაღლეზე ანუ 6-ზე 4 + 2 6 გაყოფილი 2-ზე არის 3 3 ჯერ 6 არის 18 ანუ ჩვენ მივიღეთ 18 სანტიმეტრი კვადრატი როგორც ჩანს პირდაპირ ჩანს რომ ეს არის E პასუხი აქ რა თქმა უნდა შეიძლებოდა ამის ამოხსნა დაუშვათ სამკუთხედებად გაგვეჭრა რომელიც რა თქმა უნდა ცალ-ცალკე გამოითვლებოდა იმიტომ რომ უჯრედებიან რვეულზე ვართ და ჩვენ რო გაგვევლო დაუშვათ BD აი ეს BD მონაკვეთი გაიჭრებოდა ორ სამკუთხედად და თითოეულ ცალ-ცალკე ვიპოვნიდით ოღონდ ცოტა რთული იქნებოდა მაგის გამოთვლა არსებობს მესამე გზაც დაუშვათ შეგვესო მართკუთხედამდე გამოგვეთვალა მთლიანი მართკუთხედის ფართობი შემდეგ აი ეს ორი თეთრი პატარა სამკუთხედების ფართობები და გამოგვეკლო რა თქმა უნდა ეს გზაც სწორი იქნებოდა უბრალოდ უფრო შრომატევადი იქნებოდა ეს ყველაზე მარტივი გზა არის კიდე გემეორებთ მე როცა შემეძლება რამოდენიმე ჩვენება მე ამ გზებს გაჩვენებთ იმიტომ რომ თქვენ როცა შრომობთ მუშაობთ შეიძლება სხვა გზა დაინახოთ და სხვანაირად აღიქვათ ამოცანა თქვენ უნდა იცოდეთ რომ ის გზაც სწორია შემდეგი ამოცანა კვადრატი გაყოფილია 4 ისეთ მართკუთხედად რომელთაგანაც 2 არის კვადრატი ნახაზი გვიხატია ნახაზი მითითებული ზომების მიხედვით გამოთვალეთ გამუქებული მართკუთხედის ფართობი ანუ მე მჭირდება აი ეს გამუქებული მართკუთხედის ფართობი აშკარად ჩანს რომ პირველი გვერდი 2 სანტიმეტრი 2 მეტრი ვიცით მეორე გვერდი გვაინტერესებს გითხრეს რომ აი ეს და მეორე ფიგურა არის კვადრატი ანუ გვერდები აქვთ ტოლი რადგან მთლიანი მონაკვეთი არის 7 აი ეს მთლიანი მონაკვეთი არის 7 პატარა მონაკვეთი არის 2 აშკარა არის რომ ამ მართკუთხედის მეორე გვერდი იქნება 5 ანუ ფართობი რო ვიპოვნოთ მართკუთხედის ორი გვერდი უნდა გადავამრავლოთ ერთმანეთზე ანუ ეს იქნება 2 × 5 ანუ 10 10 მეტრი კვადრატი რა თქმა უნდა პასუხი არის B ეხლა თქვენ რო იფიქროთ ძალიან მარტივი ამოცანა არის და ასეთი იქნება არ იქნება ზუსტად რომ ასეთიც შეიძლება რომ იყოს იმიტომ რომ თქვენ ყველანაირად გამოწმებენ იცით ის მარტივიც თუ იცით ის რთულიც ამიტომ არ იფიქროთ რომ რაღაც არის განსაკუთრებული ჩადებული ეროვნულ გამოჩნდებებზე ისეთი რომელიც არ შეიძლება მაგალითად ამოცანა ამოხსნათ ასე მარტივად როგორც ახლა ამოხსენით ყველაფერი შესაძლებელია თქვენ თავარია იცოდეთ ამოცანის ამოხსნის გზა და სწორად იმჟელო და იფიქროთ გადავიდეთ შემდეგზე აი ესეთია ჩვენი ნახატი ნახოთ რას გვეუბნება კვადრატის ერთი წვერო წრეწირზე მდებარეობს როგორც ხედავთ ხოლო მისი მოპირდაპირე წვერო არის წრეწირის ცენტრი რისი ტოლია კვადრატის ფართობი თუ წრეწირის რადიუსის სიგრძე არის 10 მაშინ მე ვიცი წრეწირის რადიუსი ცხადია რადიუსი რადგან ვიცით ეს რადიუსი უნდა გამოვიყენოთ აშკარად ჩანს რომ აი ეს ცენტრი უნდა შევაერთოთ მოპირდაპირე წვეროსთან რომ მივიღოთ კვადრატის დიაგონალი და ჩვენ თუ შემოვიტანთ აღნიშნებს მარტივად ჩანს რომ OA არის იგივე რადიუსი და მოცემულობის მიხედვით ეს არის 10 ანუ რადიუსის სიგრძე დამეხმარა იმაში რომ ვიპოვნეთ კვადრატის დიაგონალი
ეხლა გავიხსენოთ კვადრატის ფართობი როგორ გამოითვლება. ჩვენ გვითხრეს, რომ ეს კვადრატი თეორია გვეუბნება, ეს კვადრატი, ეს არის დიაგონალის კვადრატის ნახევარი. ანუ OA კვადრატში გაყოფილი 2-ზე. OA ვიცით არის 10, 10-ის კვადრატი იქნება 100 და 100 გაყოფილი 2-ზე იქნება 50. ანუ ჩვენი პასუხი ყოფილა 50 სანტიმეტრ კვადრატი. რა თქმა უნდა, ხა თქვენი თქვით, რომ ფორმულა თუ არ გვახსოვს იმ დიაგონალის დახმარებით, ხომ შეიძლება აქ ვიპოვნოთ კვადრატის გვერდი, მაგალითად OB. რა თქმა უნდა, შეიძლება თუ თქვენ აქ შემოიტანთ პატარა აღნიშვნას, რომ OB და OA ტოლია და x-ია, შეგვიძლია დავწეროთ პითაგორას თეორემა, ანუ დავწეროთ, რომ 2x კვადრატი უდრის OA კვადრატს, ანუ 100 და აქედან მექნება, რომ x კვადრატი უდრის 50-ს, მაგრამ კვადრატის ფართობი გვახსოვს, რომ არის გვერდის კვადრატი. ანუ ეს ჩვენი კვადრატი იქნება x კვადრატი, ანუ იგივე 50. ეს მეორე გზაც რა თქმა უნდა სწორია. მე მგონი გასაგებია და გადავიდეთ ახალ ამოცანაზე. აბა ნახოთ რას გვეუბნება შემდეგი დავალება. აქაც როგორც ხედავთ რაღაცა განსაკუთრებული ოთხკუთხედია. უჯრედებიან ფურცელზე, რომლის თითოეული უჯრა არის 1 სანტიმეტრის ტოლი, 1 სანტიმეტრის ტოლი გვერდის მქონე კვადრატი, გამოსახულია ABCD ოთხკუთხედი. ამ ოთხკუთხედის წვეროები უჯრების წვეროებს ემთხვევა. იპოვნეთ ABCD ოთხკუთხედის ფართობი. ჩვენ თეორიაში გავიხსენეთ, რომ ოთხკუთხედის ფართობი გამოითვლება დიაგონალების დახმარებით. აქ რომ AC და BD დიაგონალი მქონდეს ურთიერთმართობული, ანუ კუთხე რომ მართი კუთხე იყოს, ცხადია სჯობდა რომ მე მართი კუთხის გამო დიაგონალები გამევლო და მეპოვნა დიაგონალების და კუთხის მიხედვით ფართობი, მაგრამ აშკარად ჩანს რომ BD და AC დიაგონალები მართობული არ არის. ამიტომ დიაგონალების მიხედვით ამ ფართობის გამოთვლა ცოტა პრობლემური იქნება. ამიტომ მე გავაკეთებ ასეთ რამეს. ეს გითხარით კიდევაც თეორიაში, როდესაც გვაქვს რაღაც ნებისმიერი ოთხკუთხედი, ერთ-ერთი გზა მისი ფართობის მოძებნისა არის გავჭრათ ეს ოთხკუთხედი ორ პატარა სამკუთხედად. აი ასე. ანუ გავჭერი ABC და ADC სამკუთხედად. თითოეულის ფართობი გამოვთვალოთ ცალ-ცალკე და შემდეგ შევკრიბოთ. გავიხსენოთ სამკუთხედის ფართობი, ABC-ს ფართობი რო ვიპოვნო, უნდა ვიცოდე გვერდი და მასზე დაშვებული სიმაღლე. ანუ მე იძულებული ვარ გავავლო B-დან სიმაღლე. ზუსტად ანალოგიურად ADC-ს ფართობი რო ვიპოვნო, იგივე AC უნდა გავამრავლო D-დან დაშვებულ სიმაღლეზე. ანუ მე D-დანაც უნდა დავუშვა სიმაღლე. დავაწეროთ ახლა ასოები და ნახოთ რა გამოვა. ეს იყოს დავუშვათ M, ეს იყოს დავუშვათ D. მაშინ პირდაპირ შეგვიძლია ვიპოვნოთ S, A, B, C. ეს არის გვერდი გამრავლებული მასზე დაშვებულ სიმაღლეზე და გაყოფილი 2-ზე. ასე იგი მე უნდა დავწერო AC გამრავლებული BM-ზე და გაყოფილი 2-ზე. ხა დავთვალოთ თითოეული, რადგან ვიცით რომ თითოეული უჯრის სიგრძე არის 1 სანტიმეტრი, ამიტომ AC-ი იქნება 1 2 3 4 5 6 7 8. ანუ ეს იქნება 8-ჯერ, BM იქნება 4 გაყოფილი 2-ზე. ანუ ეს იქნება 32 გაყოფილი 2-ზე, ანუ 16. ეხლა ვიპოვნოთ ქვედა ADC-ს ფართობი. ADC-ს ფართობში AC უკვე ვიცით. ის არის 8. ეხლა უნდა გამოვთვალოთ მეორე სიმაღლე D, აქ იგივე DK. DK რო გამოვთვალოთ, უნდა დავთვალოთ უჯრების რაოდენობა. აქაც 4 გამოვდგა. ანუ თურმე ტოლები ყოფილან და გამოვიდა 16.
რადგან ორივეს ფართობი არის 16, ამიტომ მე შევკრიბავ მას და მივიღებ ABCD-ს ფართობს, რომელიც გამოვა 32. რა თქმა უნდა, სანტიმეტრ კვადრატი. სად გვიწერია 32? აი, ჩვენი პასუხი 32 სანტიმეტრ კვადრატი. გითხარით, რომ აქ დიაგონალების გავლება შეიძლებოდა, მაგრამ ცოტა რთული იქნებოდა იქ კუთხის გამოთვლა, ამიტომ ეს ერთ-ერთი ყველაზე მარტივი გზა არის. კარგით, გავაგრძელოთ. აბა, ნახოთ რას გვეუბნება მომდევნო. ცოტა გავადიდოთ. აი, და თორმე გვაქვს ტრაპეცი. ABCD მართკუთხა ტრაპეციაში AC მართებულია CD-ში. ანუ ACD-ც თორმე ყოფილა მართკუთხა სამკუთხედი. იპოვნე ტრაპეციის ფართობი თუ AC არის 3, მე გითხარ მეორე, როდესაც თქვენ გაქვთ ტესტური დავალება, ანუ როდესაც თქვენ ტესტებს აკეთებთ, პასუხი უნდა შემოხატოთ, თქვენ შეგიძლიათ ნახაზზე, რომელსაც ამოიხატავთ თქვენ შავ რეულში, დააწეროთ ნებისმიერი მოცემულობა. ამას არავინ არ გიმოწმებთ. თქვენ მარტო პასუხი უნდა შემოხატოთ სწორად. ამიტომ დრო რო არ დავკარგოთ ცალკე მოცემულობაში, ცალკე ამოხსნაში, თქვენ მარტო შეგიძლიათ მოცემულობა ზედვე მიაწეროთ და ამოხსნის გზა გააკეთოთ თქვენ შავ რეულში. ესე იგი AC არის 3 და AD არის 5, ანუ ეს მთლიანი AD მონაკვეთი ყოფილა. მე მეკითხებიან ტრაპეციის ფართობს. აშკარა არის, რომ ABCD არის მართკუთხა სამკუთხედი და ამიტომ რადგან არის მართკუთხა სამკუთხედი, მე შემიძლია ვიპოვნო CD მჭირდება იმისათვის, რომ მე ვიპოვნო სიმაღლე და ამ სიმაღლის დახმარებით მე ვიპოვნო AB და მე BC-ც. CD და იქნება პითაგორას თეორემით ცხადია, რომ CD კვადრატი უდრის 5-ის კვადრატს გამოკლებული 3-ის კვადრატი. ანუ ეს იქნება 25 გამოკლებული 9, ეს არის 16 და CD იქნება, ბოდიში, CD იქნება 4. ანუ გამოგვივიდა, რომ ჩვენი CD მონაკვეთი არის 4. ეხლა აქ უკვე რამდენიმე ვერსია არსებობს. პირველი რომ მოდი სიმაღლე ვიპოვნოთ. სიმაღლის გამოსვლისათვის, იმიტომ რომ AC მჭირდება, მე უნდა გამოვიყენო მართკუთხა სამკუთხედში მართი კუთხიდან გავლებული სიმაღლის თვისებები. ჩვენ თუ გავიხსენებთ ამ თვისებებს, ჩვენ გავიხსენებთ, რომ ამ მართობის გავლებით CM-ი რო დავაწეროთ. CM მართობით ჩვენ მივიღეთ AM და MD გეგმილები. და გეგმილებისთვის ვიცით ასეთი წესი, რომ კათეტის კვადრატი, AC კვადრატი უდრის მისი გეგმილი AM-ი გამრავლებული მთლიან ჰიპოტენუზაზე AD-ზე. ანუ ჩვენ შემთხვევაში 9 უდრის AM-ი, ზუსტად მაგას პოულობთ AM-ს გამრავლებული AD-ზე, 5-ზე. ანუ გამოვა, რომ ჩვენი AM-ი იქნება 9/5. მაგრამ როგორც ხედავთ, AM-ი იგივეა, რაც BC. ანუ AM-ი თუ ვიცი, ესე იგი BC-ც გვცოდნია. ანუ მე ვიპოვნე ტრაპეციის მეორე ფუძე. BC გამოვიდა 9/5. AD ვიცი, BC ვიცი, ანუ ორივე ფუძე ვიცი, დამჭა სიმაღლე. ხა სიმაღლისთვის ჩვენ შეგვიძლია აქ პითაგორას თეორემაც გამოვიყენოთ, შეგვიძლია გამოვიყენოთ მეორე გზაც, რომელსაც სიმაღლის გამოთვლა შეიძლება გეგმილების დახმარებით, ანუ AM-ის და MD-ს დახმარებით, ამ ფორმულასაც გაგახსენებთ, სიმაღლის კვადრატი უდრის გეგმილების ნამრავს. MD უნდა ვიპოვნოთ და მერე ვიპოვნოთ CM-ი. მაგრამ მოდი მაინც პითაგორას თეორემა ძალიან ხშირად შეგხვედრია და ვიცი და ამიტომ მოდი ვიპოვნოთ პითაგორას თეორემით
cm AC სამკუთხედიდან. ანუ cm კვადრატი უდრის ფესვი AC კვადრატი, ანუ ჰიპოტენუზის კვადრატი 3-ის კვადრატს, კიდე კვადრატი დავწერე, 3-ის კვადრატს მინუს მეორე კათეტი AM გვაქვს 9/5, ანუ 9/5-ის კვადრატი. ნახოთ რა გამოგვივა, ეს უდრის ფესვი 9-ს მინუს 81/25. გავერთმნისველიანოთ, გვექნება ფესვი, საერთო მნიშვნელი იქნება 25, 9 × 25 არის 225, 225-ს მინუს 81, რომელიც არის 154 სხვაობა და ფესვი რო ამოვა იქნება 12/5. ანუ გამოგვივიდა, რომ ჩვენი CM, ანუ ტრაპეციის სიმაღლე ვიპოვნეთ. მივიღეთ, რომ ტრაპეციაში ვიცით ფუძეებიც, ვიცით სიმაღლეც და ეხლა უკვე შეგვიძლია ვიპოვნოთ ფართობი. ესე ABCD უდრის ფუძეების ჯამი იქნება BC 9/5, მიმატებული ფუძე AD, რომელიც ამოცანაში ვიცით, რომ არის 5, შეფარდებული 2-თან და გამრავლებული სიმაღლეზე 12/5. ანუ რა გამოგვივიდა? აქ არის საერთო მნიშვნელი 5, 5-ზე 25, გამოგვივიდა 34/5. ეს 2-იანი და 12 შეიკვეცება იქნება 6, ანუ იქნება 6/5. გადავამრავლოთ, ნახოთ რას მივიღებთ. აქ როგორც ხედავთ 5-ზე 10 არ იკვეცება, ამიტომ აქ ნამრავლში მექნება 25 და 34 × 6 და 200. ანუ 204/25. რა იქნება 204/25? როგორც ხედავთ, პასუხებიდან მთელი უნდა გამოვყოთ, ამიტომ 204 უნდა გავყოთ 25-ზე. აქ მოთავსდება 8-ჯერ, იქნება 8 და 4/25. იმიტომ რომ 8-ჯერ 25 არის 200. გამოდის, რომ პასუხი ყოფილა G. საკმაოდ კარგი ამოცანა გამოდგა, შრომატევადი, მაგრამ ტრაპეციის ფართობის გამოთვლა გავაკეთეთ ფუძეებით და სიმაღლით. აქ შეიძლება კიდევ სხვა გზა აგვერჩია თავიდანვე. ჩვენ რადგან დავთვალეთ ACD სამკუთხედში 3-ვე გვერდი, შეიძლება შეგვემჩნია ასეთი რამე, რომ კუთხე CAD და კუთხე BCA არის ერთმანეთის ტოლი, იმიტომ რომ შიგაჯვარედინი კუთხეებია. გარდა ამისა, ორივე ეს პატარა სამკუთხედი ABC და ACD არის მართკუთხა. ანუ ეს სამკუთხედები არის მსგავსი. დამეწერა მსგავსება და მსგავსებიდან მეპოვნა AB-ც და BC-ც. და მერე დამეწერა ტრაპეციის ფართობის ფორმულა. ეს გზაც შეიძლებოდა. სხვანაირად შეიძლებოდა ამ მსგავსების შემდეგ თუ ვიპოვნიდით BC-ს და AB-ს, ცალკე გამოგვეთვალა ACD-ს ფართობი, ცალკე ABC-ს ფართობი და მერე შეგვეკრიფა. გზები საკმაოდ ბევრია, ყველა მიგვიყვანს, რო იტყვიან იგივე პასუხამდე. უბრალოდ ჩვენ აქ წავედით ტრაპეციის ფერდები, ფუძეების და სიმაღლის მოძებნაზე და ამიტომ ეს გზა ავირჩიეთ. აქ როგორც ხედავთ 3-ით და შეიძლება 4 გზაც არსებობდეს. თავარი იყო, რომ აქ სამკუთხედი ACD რომ მართკუთხა, ის გამომეყენებინა და ამ მართკუთხა სამკუთხედის დახმარებით მეპოვნა სხვა სიდიდეები. ამ შემთხვევაში სიმაღლე, ამ შემთხვევაში AM გეგმილი და ასე შემდეგ. კარგით, გადავედით შემდეგ ამოცანაზე. აი ასე, ნახოთ ახლა ეს აქა. აი ასე. რას გვეუბნება ამოცანა? ABCD პარალელოგრამი
AC დიაგონალის გაგრძელებაზე აღებულია E წერტილი. ანუ AC დიაგონალი გააგრძელეს და აიღეს E წერტილი ისე, რომ AC უდრის CS. AC უდრის CS. რას უდრის BED? აი ამ სამკუთხედის ფართობს ვთხოვე და აი ამ სამკუთხედის ფართობს ვთხოვე. აი ასე. ამ სამკუთხედის ფართობს მთხოვენ, თუ ვიცით რომ ABCD-ს ფართობი არის S. S ABCD არის S. ეგრეთ წოდებული პარამეტრული ამოცანა, ასეთი ამოცანები ჩვენ ამოგვიხსნია, სავარაუდო პასუხში აუცილებლად უნდა ფიგურირებდეს ასო S. სავარაუდო პასუხებიდან ცხადია რომ S უნდა იყოს. პირველ რიგში რა დავინახოთ? პირველ რიგში დავინახოთ ის, რომ პარალელოგრამი BD დიაგონალი გაყოფილია შუაზე. და რადგან შუაზე გაყოფილი, შესაბამისად ფართობიც იქნება შუაზე გაყოფილი. ანუ მე უკვე შემიძლია ვთქვა, რომ BCD-ს ფართობი SBCD. S სამკუთხედი BCD. ეს არის S ნახევარი. ქლიანი პარალელოგრამის ნახევარი. BCD. მაგრამ ასევე თუ შევამჩნევთ იმას, რომ BCD-ში CO არის მედიანა, იმიტომ რომ დიაგონალები შუაზე იყოფიან. მედიანის თვისებით თქვით უკვე თეორიაში ფართობი იყოფა შუაზე. ანუ BCO-ს ფართობი უდრის იგივე OCD-ს და უდრის S მეორედი კიდე გაყოფილი 2-ზე. ანუ SBCO იქნება 1 მეორედი S გაყოფილი 2-ზე. ანუ აი ეს S მეოთხედი. მიზანი რა არის ჩემი? ჩემი მიზანი არის რომ BED-ს ფართობი, რო ვეძებ BED-ს ფართობს, გამოვიყენო ის რომ თუ ვიპოვნე 1 ნახევარის, მაგალითად OEB-ს ფართობი, მე 2-ზე გავამრავლებ და მივიღებ თლიან BED-ს. 2-ზე რატომ? იმიტომ რომ BOE-ც არის მედიანა ამ BED-ში. ესე იგი ამოცანა დავიდა ასეთ რაღაცაზე, რომ OBE სამკუთხედში გავლებულია რაღაცა მონაკვეთი BC და BCO-ს ფართობი ვიცი. მაგრამ რა მონაკვეთია ეს BC? ჯერჯერობით არ გამოგვიყენებია აი ეს პირობა AC რო უდრის EC-ს. AC უდრის EC-ს. მაგრამ OC არის AC-ს ნახევარი. ესე იგი გამოვიდა რომ OC არის EC-ს ნახევარი. ესე იგი რეალურად აქ არის 1-2-თან შეფარდებით. 1-2-თან შეფარდებით. ეხლა გავიხსენოთ თეორია, რომ თუ ნებისმიერ სამკუთხედში გავლებულია მონაკვეთი, მაშინ მიღებული 2 სამკუთხედის ფართობების შეფარდება უდრის მოჭრილი ნაწილების შეფარდებას. ანუ მე თუ დავწერ SBCE გაყოფილი SBCO-სთან, ანუ BC-ი მოჭრილი 2 ფიგურის ფართობით, 2 სამკუთხედის ფართობი, შეფარდებით უდრის შესაბამისი მოჭრილი ნაწილების შეფარდებას. ანუ ეს უდრის CE შეფარდებული CO-სთან. ანუ ეს უდრის CE შეფარდებული CO-სთან. მაგრამ CO არის EC-ს ნახევარი. ანუ მე თუ აქ ჩავსვა, მივიღებთ რომ CE შეფარდებული იგივე CE-ს ნახევარი, გაყოფის დროს ამოტრიალდება და CE-ები შეიკვეცება და მივიღეთ 2. ანუ ამ 2 ფართობის, ამ 2 ფიგურის ფართობის შეფარდება არის 2. მაგრამ მე ვიცი BCO. BCO არის S მეოთხედი. S მეოთხედი. ანუ გამომივა რომ თუ ჩავსვავთ, გამომივა ასეთი რამე რომ S
BCE შეფარდებული S მეოთხედთან S მეოთხედთან ეს S ასო არის უდრის 2-ს. არა მაგიდან გამოვიდა რომ S-ი სამკუთხედი BCE არის S-ი 2-ზე რო გამრავლდება S მეოთხედი იქნება S მეორედი. ანუ მივიღეთ აი ამ პატარა BCE-ს ფართობი. მაშინ უკვე ცხადია ვიპოვნოთ BOS ფართობი. S-ი BOE იქნება BCO-ს, ანუ S მეოთხედს მიმატებული BCE, ანუ S ნახევარი. გასაგებია რომ აქ საერთო მნიშვნელი არის 4, აქ იქნება S მიმატებული 2S, ანუ 3S. ჩვენ მივიღეთ BOS ფართობი, მაგრამ BOS ფართობის დახმარებით ჩვენი საინტერესო BED-ს ფართობი, იმიტომ BED-ს მეკითხებიან, იქნება 2-ჯერ მეტი. ანუ S-ი BED იქნება 2-ჯერ 3-ის მეოთხედი. ანუ მექნება შეიკვეცება აქ 2-თან და იქნება 3S მეორედი. ანუ ჩვენი ფართობი ყოფილა 3S მეორედი. აი ეს. აქ როგორ შეიძლებოდა კიდევ სხვანაირად რომ გამოგვეთვალა. აქ შეიძლებოდა რომ დავუშვათ დიაგონალები, ანუ პარალელოგრამის ფართობი, როგორც ნებისმიერი ოთხკუთხედის ფართობი დიაგონალების დახმარებით გვეპოვნა, ანუ BD აგვეღნიშნა დავუშვათ X-ით, AC Y-ით, კუთხე BOC ალფათი და გვეპოვნა ფართობი აი ამ X-ი, Y-ით და ალფათი, მერე მისი ნახევრები აგვეღო და გადავსულიყავით BOE-ზე, მაგრამ ეს გზაც რა თქმა უნდა სწორი იქნებოდა, უბრალოდ იქ კიდევ დამატებითი ცვლადები იქნებოდა შემოსატანი X-ი, Y-ი, ალფა კუთხე და იქ შეიძლებოდა დაბნეული ვიყავით და ანუ რაიმე შეცდომა დაგვეშვა. იმიტომ რომ კიდე ზედმეტი ცვლადების შემოტანა ყოველთვის ართულებს საქმეს. სხვა გზა ნამდვილად აქ არ ჩანს. ანუ ეს გზა რაც ჩვენ გავაკეთეთ ფართობის ნაწილების გამოყენებით და მეორე გზა იყო, როცა ჩვენ გავაკეთეთ ფართობის გამოთვლა დიაგონალების და მერე სამკუთხედზე გადასვლა გვერდების მიხედვით. ის გზაც რა თქმა უნდა სწორი იყო. კარგით, გავაგრძელოთ, გადავიდეთ შემდეგზე. აბა ნახოთ რა გვაქვს აქ. კვადრატში ჩახაზულია 4 ტოლი მართკუთხა სამკუთხედი. როგორც ხედავთ 4 ტოლი მართკუთხა სამკუთხედია ჩახატული კვადრატში. რომელთა ჰიპოტენუზები კვადრატის გვერდებს ემთხვევა. ანუ დიდი კვადრატის გვერდები არის ამ 4 პატარა თეთრი სამკუთხედის ჰიპოტენუზები. იპოვეთ სურათზე გამოსახული ფიგურის ფართობი, თუ მართკუთხა სამკუთხედების ჰიპოტენუზის სიგრძე არის 15, ანუ ჩვენ დავაფიქსიროთ, რომ აი ეს AB არის 15, ანუ AB არის 15 და მცირე კათეტი არის 9. ანუ აი ეს C, აქ თუ C-ს დავაწერთ, აი ეს პატარა აი ასე. მაშინ BC არის 9. ცხადია უნდა ვიპოვნოთ გამუქებულის ფართობი. აშკარად ჩანს რომ მართკუთხა სამკუთხედში ჰიპოტენუზა ვიცით, კათეტი ვიცით, უნდა ვიპოვნოთ მეორე კათეტი. ანუ პითაგორას თეორემით გვექნება AC კვადრატი AC უდრის ფესვი 15-ის კვადრატი 225 მინუს 9-ის კვადრატი 81, სხვაობაში აქ იქნება 144 და ფესვი იქნება 12.
ანუ AC მივიღეთ 12. მაგრამ ამოცანაში მეუბნებიან, რომ ეს 4 თეთრი მართკუთხა სამკუთხედი ტოლია. ანუ BC და AK, აი ეს AK არის ერთმანეთის ტოლი. ანუ ვიცით, რომ AK უდრის CB-ს და უდრის 9-ს, იმიტომ რომ CB მოცემულობაში ქონდა 9. ანუ თუ AK არის 9, აი აქ მივაწერ პატარა ცხრიანს, აი AK თუ არის 9 და AC გამოვთვალეთ, რომ ეხლა არის 12, მაშინ შემიძლია ვიპოვნო კაცე. კაცე იქნება 12-ს გამოკლებული 9. ანუ 3. გამოგვივიდა, რომ აი ეს მონაკვეთი კაცე არის 3. ზუსტად იგივე მსჯელობა რო ჩავატარო, გამოვარო CD-ც ასევე იქნება 3. ანუ იგივე მსჯელობით. ანუ გამოვარო CD-ც იქნება 3. იგივე იქნება მერე DM-ზე ვთქვათ. MK-ზე და გამოგვივა, რომ ეს ფიგურა ყოფილა კვადრატი. ჩვენ არ გვეუბნებიან, რომ ფიგურა კვადრატია, ჩვენ გვეუბნებიან იპოვნეთ გამუქებული ფიგურის ფართობი. ამიტომ ნახაზის მიხედვით თითქოს ჩანს, რომ კვადრატია, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა შეამოწმოთ. ანუ ნახაზი უბრალოდ გეხმარებათ, ოღონდ ნახაზის მიხედვით მე აი შევამჩნიე, რომ არის კვადრატი და მოდი იყოს კვადრატი, არ ვარგა. შეიძლება გამოგივიდეთ არასწორი პასუხი. ანუ რა გამოგვივიდა ახლა? გამოგვივიდა ის, რომ ჩვენი ფართობი, ანუ S-ი აი ამ MDC კასი იქნება CD კვადრატი. ანუ 3-ის კვადრატი 9. ფართობი გვიპოვნია, პასუხი არის 9. ეხლა თქვენ მეტყვით ასეთ რამეს, სხვანაირად ხო შეიძლებოდა ამის გაკეთება, რა თქმა უნდა შეიძლებოდა. მე შეიძლებოდა მეპოვნა მთლიანის ფართობი. ეს ცოტა მარტივი გზა არის, ბევრი წერა არ უნდა და ამიტომ აქვე წარმოგიდგენთ. მე შემიძლია მეპოვნა ეს დიდი კვადრატი. დიდი კვადრატი, რომელიც არის ცხადია AB კვადრატი და ეს არის AB, ვიცით რომ არის 15, ანუ ეს არის 15-ის კვადრატი. რომელიც ცხადი არის 225. მერე მეპოვნა პატარა სამკუთხედის ფართობი. ანუ მეპოვნა ABC-ს ფართობი. ანუ S-ი სამკუთხედი ABC. იდეა რა არის? მე თუ ვიპოვნი ერთ სამკუთხედის ფართობს, დანარჩენი ვიცი რომ ტოლი მართკუთხა სამკუთხედებია და 4-ვეს ფართობი მეწოდინება და მთლიანს გამოვაკლებ ამ 4-ის ჯამს. ანუ ABC-ს ფართობი რა არის? ეს არის მართკუთხა სამკუთხედი და კათეტების ნამრავლის ნახევარი. ანუ ეს არის AC გამოთვლილი გვაქვს 12, გამრავლებული CB-ზე 9-ზე და გაყოფილი 2-ზე. ანუ გამოვა, რომ ეს არის 6 ჯერ 9 54. და საბოლოოდ ჩვენი S-ი MDCK იქნებოდა 225-ს გამოკლებული 4 ჯერ 54. 4 ჯერ 54 არის 216, გამოვაკლდებოდა 225 და აქაც მივიღებდით 9-ს. რა თქმა უნდა, პასუხი იგივე უნდა მიგვეყო. ეს იყო მეორე გზა, მარტივი დასაწერი იყო და ამიტომ ეს ამოხსნის გზაც ჩავწერეთ აქ. კარგით, აქ ახლა მესამე გზას ნამდვილად ვერ გეტყვით. ეს ორივე გზა მოგახსენეთ. გადავედით შემდეგზე. აქ აღარ უნდა გადიდება, ჩანს ისედაც აი ასე. და მოდი ვნახოთ რა ვიცით ამოცანაში. ABCD მართკუთხედის AB გვერდის სიგრძე არის 5. მიხატულია და წერია. BC გვერდის სიგრძე არის 3. ამასაც ხედავთ. E წერტილი ამ მართკუთხედის CD გვერდზე მდებარეობს
ხოლო A წერტილი, ხოლო AF მონაკვეთი A წვეროდან BE გვერდზე მონაკვეთზე დაშვებული მართობია. რისი ტოლია ADEF, აი ამ გაფერადებული მართკუთხედის ფართობი თუ AFB, აი ამ სამკუთხედის ფართობი AFB და ECB, აი ამ სამკუთხედის ფართობი. მართკუთხა სამკუთხედები ერთმანეთის ტოლიაო. ანუ ეს ორი სამკუთხედი, რომელიც აქ ხატია, AFB და ECB არის ერთმანეთის ტოლი. რადგან ამოცანა გვეუბნება, რომ ტოლია, ცხადია სამკუთხედებს გვერდების შესაბამისად ეკნებათ ტოლი. AB არის ჰიპოტენუზა, ამიტომ აშკარა არის, რომ AB ტოლი იქნება მეორე სამკუთხედის ჰიპოტენუზის, ანუ BE სამკუთხედის, BE გვერდის და ეს ტოლი იქნება 5-ის. ანალოგიურად, რადგან არის BC3 და კუთხე BEC არის ABF-ის ტოლი შიგა ჯვარედინის გამო, AF-იც გამოვა 3. ანუ მე შემიძლია ვთქვა, რომ AF-ი უდრის BC-ს და უდრის 3-ს. მეკითხებიან გამუქებული ფიგურის ფართობს. თვითონ გამუქებული ფიგურა არის რაღაცა ოთხკუთხედი. მისი ფართობის გამოთვლა ერთადერთი გზა ვიცი, რომ ვიპოვნო დიაგონალების დახმარებით. ან გავყო სამკუთხედებად. აქ სამკუთხედებად გაჭრაც შეიძლება ოღონდ ცოტა უფრო რთული სამუშაო გვექნება. ამიტომ მოდი სხვა გზით წავიდეთ. ჩვენ ვთქვით ამის მსგავსი. მოდი მთლიანი მართკუთხედის ფართობი ვიპოვნოთ და შემდეგ გამოვაკლოთ აი ეს ორი სამკუთხედის ფართობი. წინა ამოცანაში ზუსტად ასე მოვიქეცით. მთლიან კვადრატს გამოვაკელით 4 სამკუთხედის ფართობი. აქაც იგივე გზით წავიდეთ. როგორც ხედავთ, BEC სამკუთხედში BE არის 5, BC არის 3 და უნდა ვიპოვნოთ EC. ისევ პითაგორას თეორემა და ვწერთ EC უდრის ფესვი ჰიპოტენუზის კვადრატი, ანუ 5-ის კვადრატს, გამოკლებული მეორე კათეტის კვადრატი 3-ის კვადრატი, 25 - 9 16, ფესვი იქნება 4. ანუ გამოვიდა, რომ EC არის 4. მაშინ მოდი ვიპოვნოთ BEC-ს ფართობი. ესი BEC უდრის კათეტების ნამრავლი, ანუ 3-ჯერ 4 შეფარდებული 2. როგორც ხედავთ, BC 3-ია და EC, აი ეს EC არის 4. გადავამრავლოთ რა იქნება 12 გაყოფილი 2-ზე იქნება 6. ანუ მე ვიპოვნე ერთი სამკუთხედის ფართობი. მაგრამ მე მჭირდება მთლიანი ABCD-ს ფართობი. ესი ABCD არის მართკუთხედი და ვიცით, რომ მისი ფართობი არის 2 გვერდის ნამრავლი, ანუ ეს არის 5-ჯერ 3, ანუ 15. მთლიანი ფართობი ვიცით, თითოეული სამკუთხედის ფართობი ვიცით, იმიტომ რომ ტოლი სამკუთხედებია და უკვე შეგვიძლია ესი გაფერადებული ვიპოვნოთ. ანუ ესი A, F, E, D გაფერადებული იქნება მთლიან ფართობს 15-ს, გამოკლებული ერთი სამკუთხედის ფართობი გამრავლებული 2-ზე, ანუ 2-ჯერ 6. 12, 15-ს გამოვაკლოთ 12 იქნება 3. ანუ ეს იქნება 3 სანტიმეტრი კვადრატი. როგორც ხედავთ, აქ B პასუხი არის სწორი პასუხი. ეს არის ერთადერთი არა, ყველაზე მარტივი გზა, იმიტომ რომ აქ ამ ფიგურის გაჭრა დიაგონალებით და მით უმეტეს კუთხის მოძებნა საკმაოდ რთული იქნებოდა, ან გაჭრა სამკუთხედად, რომ ვიპოვნოთ ჯერ ერთის და მერე მეორეს, რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ ცოტა უფრო შრომატევადი იქნება, იმიტომ რომ DE უნდა იპოვნო, მერე
F-ი უნდა იპოვნო და ასე შემდეგ. გასაგებია, რომ ეს მარტივი არის და გავაგრძელოთ შემდეგი. ABCD ტრაპეციაში, რომლის ფუძეები არის A, D და BC, AD უდრის 15-ს, BC უდრის 9-ს, CD უდრის 6-ს და კუთხე ADC არის 30. იპოვნე ტრაპეციის ფართობი. აშკარა არის, რომ ეხლა დავხატოთ, დახატვის გარეშე ამას ზეპირად ნამდვილად ვერ გავაკეთებთ. როგორც ხედავთ, არის ნებისმიერი ტრაპეცია, ანუ არ არის ტოლფერდა. თან რადგან ADC არის 30 გრადუსი, ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ აქ გავდეს მაინც 30 გრადუსს, აი ასეთი რაღაცა იყოს. აი ასე. შემდეგ აქ მივიღოთ ტრაპეცია და დავწეროთ ასოები, ნახოთ რა ვიცით. ვიცით, რომ ტრაპეცია არის ABCD. AD არის 15. აქ სიმაღლის გავლება დაგჭირდება, ამიტომ არ მინდა აქვე მივაწეროთ. BC არის 9, აი ეს 9 უკვე შეგვიძლია რომ აქვე მივაწეროთ. BC არის 9. CD არის 6 და კუთხე არის 30. ჩვენი მიზანია ვიპოვნოთ ფართობი. როგორც ხედავთ, BC ვიცით, AD ვიცით, ფუძეები ვიცით, ამიტომ დარჩა ვიპოვნოთ სიმაღლე. ცხადია, სიმაღლე იქნება C-დან დაშვებული მართობი. მივიღეთ მართკუთხა CDM სამკუთხედი, სადაც კუთხე არის 30 გრადუსი და აშკარა არის, რომ CM-ი იქნება ჰიპოტენუზის ნახევარი. ეს მართკუთხა სამკუთხედებში ვისწავლეთ და იქნება 3. ტრაპეციისთვის ყველაფერი გვცოდნია და ეს ABCD იქნება ფუძეების ჯამის ნახევარი, ანუ AD არის 15, BC არის 9, მათი ჯამის ნახევარი გამრავლებული სიმაღლეზე, CM-ზე, რომელიც არის 3. და გვექნება 24 გაყოფილი 2-ზე იქნება 12, გამრავლებული 3-ზე იქნება 36. ანუ მივიღეთ 36 სანტიმეტრ კვადრატი. აი ჩვენი ფართობი. საკმაოდ მარტივი გამოდგა, იმიტომ რომ ADC კუთხე, აი ეს ADC კუთხე მომწეს 30 გრადუსი და სიმაღლის გამოთვლა საკმაოდ მარტივად შევძელით. აქ ახლა ნამდვილად უფრო მარტივ გზას ვერ შემოგთავაზებთ. კარგი ბატონო, გავაგრძელეთ შემდეგი. აი მოვიდა ქულიანი ამოცანა. როგორც ხედავთ, აქ არა გვაქვს სავარაუდო პასუხები, ანუ ეს არის ამოცანა, რომელიც უნდა ამოხსნა თავიდან ბოლომდე, დაწეროთ მოცემულობა, ამოხსნა პასუხი. წავიკითხოთ ამოცანა. ტოლფერდა სამკუთხედის ფართობი არის 7, ხოლო ფუძის სიგრძე არის 4. იპოვნეთ ამ სამკუთხედის ფერდი. როდესაც ნახატი არ ხატია, ეს დაიმახსოვრდეთ, როდესაც ნახატი არ ხატია, თქვენ აუცილებლად უნდა დახატოთ შესაბამისი ნახატი. იმიტომ რომ ამოხსნა უნდა წარმოადგინოთ თავიდან ბოლომდე და რაღაცა ხონა დაწეროთ, ეს უდრის 7, ეს უდრის 4. თუ ასოები არ გექნებათ, თუ ამ ნახატი არ გექნებათ, ამის დაწერა იქნება საკმაოდ პრობლემური და შემოწმებაც იქნება პრობლემური. ანუ გვაქვს ABC რაღაც სამკუთხედი, უпроსტად ტოლფერდა სამკუთხედი, AB უდრის BC-ს.
ასევე ვიცით რომ ფუძე არის 4, AC არის 4 და ფართობი ABCS არის 7. უნდა ვიპოვნოთ სამკუთხედის ფერდი, ანუ AB უნდა ვიპოვნოთ. იგივე BC რა თქმა უნდა. ნუ ტოლფერდა სამკუთხედია, ფართობი ვიცით, ფუძე ვიცით, აშკარა არის რომ უნდა გავავლოთ სიმაღლე, რომ გამოვიყენოთ ფართობის გამოსათვლელი ფორმულა. გავავლეთ სიმაღლე, ეს იყოს თქვათ m და წერთ ფართობის გამოსათვლელ ფორმულას. ეს ABC უდრის AC გამრავლებული BM-ზე და გაყოფილი 2-ზე. ამ ჩანაწერს იმიტომ ვაკეთებ, რომ თქვენ მერე გამოცდაზე ზუსტად ანალოგიურად გააფორმოთ თქვენი თეთრი ნაწერი, რომ მიიღოთ მაქსიმალური ქულა. ფართობი ვიცით რომ არის 7 უდრის AC არის 4 4 გამრავლებული BM-ზე და შეფარდებული 2-თან. 4 და 2 შეიკვეცება იქნება 2 და გამოვარო BM უდრის 7 გაყოფილი 2-ზე. ანუ BM ვიპოვნეთ. BM ვიცით, AM ცხადია არის, რადგან ტოლფერდა არის 10-ის ნახევარი, ანუ აქ შეგვიძლია მივაწეროთ რომ AM არის 10-ის ნახევარი და არის 2. მივიღეთ რომ AMB სამკუთხედში ვიცით ერთი კათეტიც, ვიცით მეორე კათეტიც და გვეკითხებიან ჰიპოტენუზას. ანუ პირდაპირ წერთ პითაგორას თეორემას. AB კვადრატი უდრის AM კვადრატს პლუს BM კვადრატი. ანუ გამოვიდა რომ AB კვადრატში უდრის AM არის 2, ანუ 2-ის კვადრატი არის 4, BM არის 7 მეორედი, ანუ კვადრატში იქნება 49 მეოთხედი. რო გავერთმნისშელიანებთ, მექნება 4 და 16 პლუს 49. გამოვიდა რომ AB კვადრატი არის 65 მეოთხედი და AB გამოვიდა PSV 65 შეფარდებული 2-თან. ჩვენ დავალება იყო AB და აუცილებლად უნდა დააფიქსიროთ პასუხი. ეს არის AB უდრის PSV 65 შეფარდებული 2-თან. აი ეს არის სრული ჩანაწერი იმ ქულიანი ამოცანის, ანუ ის არატესტური ამოცანა, რომელიც უნდა დაწეროთ თავიდან ბოლომდე. ამას ვაკეთებ თითქმის კი არა, ყველა ვებინარზე და ყოველთვის გეუბნებით, რომ ასე უნდა გააფორმოთ ქულიანი, ანუ არატესტური დავალება. აქ უფრო მარტივ გზას ნამდვილად ვერ გეტყვით. გადავიდეთ შემდეგზე. აი, აქ ვართ. აბა წავიკითხოთ ამოცანა რას გვეუბნება. იპოვნეთ სურათზე მოცემული ABCD მართკუთხედის ABCD-ს ვხედავთ, მართკუთხედის ფართობის შეფარდება AED სამკუთხედის ფართობთან. ანუ აი ამ AED სამკუთხედის ფართობთან. თუ E წერტილი არის BC წრფეზე, ანუ BC-ს გაგრძელებაზე მდებარეობს E წერტილი. ნუ ცხადია რომ აქ სამკუთხედის ფართობი უნდა ვიპოვნოთ როგორმე. AD საერთო აქვს მართკუთხედსაც და სამკუთხედსაც, ანუ AD-ს დახმარებით უნდა ვიპოვნოთ ორივე ფიგურის ფართობი. აშკარა არის რომ ესი ABCD მართკუთხედისა იქნება AD გამრავლებული CD-ზე. ანუ გვერდების ნამრავლი. მაგრამ ფართობის სამკუთხედის არის გვერდი და მასზე დაშვებული სიმაღლე. ანუ მე ახლა E წერტილიდან უნდა დავუშვა მართობი, რომელიც მოხდება AD-ს გაგრძელებაზე.
თუ ამას მე დავარქვა რაღაცა K წერტილს, მაშინ ასკარად ჩანს, რომ CEKD არის მართკუთხედი. და რადგან მართკუთხედია, აშკარად ჩანს, რომ EK ჩანს კი არა, ეგრე არის EK უდრის CD-ს. ახლა უკვე შეგვიძლია ვიპოვნოთ საჭირო AED სამკუთხედის ფართობი. S-ი სამკუთხედი AED უდრის გვერდი, ანუ AD გამრავლებული სიმაღლეზე, ანუ EK-ზე და შეფარდებული ორთან. მაგრამ EK ვიცით რომ არის CD-ს ტოლი. ანუ მივიღეთ AD გამრავლებული CD-ზე და შეფარდებული ორთან. ვატყობთ რომ აქ არის AD-CD, აქ არის AD-CD-ს ნახევარი. ამიტომ ჩვენ უნდა განსაზღვროთ ამოცანის პირობა რას მეუბნება, რომელთან შეფარდებას. ჩვენ გვეუბნებიან S-ABCD მართკუთხედის ფართობი, ანუ მე მაინტერესებს S-ABCD შეფარდებული AED-ს ფართობთან. S-ი სამკუთხედი AED. ანუ მე ADCD ნამრავლი უნდა გავყო ADCD-ს ნახევარს. გასაგებია ამოტრიალდება, შეიკვეცება და მრჩება 2. ანუ თურმე შეფარდება ყოფილა 2. პასუხი არის D. დაუკვირდით, ეს გვეუბნება იმას, რომ მე ეწერტილი სადაც არ უნდა ავიღო BC წრფეზე, ანუ მე თუ გავაგრძელებ BC წრფეს, ნებისმიერად როგორც თქვენ გაგიხარდებათ, ავიღებთ ეწერტილს იქ და მე შევაერთებ AS და მერე ED-ს, ანუ აქ რო იყო სადღაც ჩემი ეწერტილი, თქვათ, მოდი E1 დავარქვათ ამას. E1, მაშინ A1 D-ს ფართობი მაინც ABCD ფართობის ნახევარი იქნება. სადაც არ უნდა ავიღოთ ეს წერტილი, თურმე ეს შეფარდება ასე იქნება. ანუ ნებისმიერი A1 D სამკუთხედის ფართობი იქნება ABCD მართკუთხედის ფართობის ნახევარი. ავიღებთ E წერტილს C-ს მარჯვნივ თუ B-ს მარცხნივ, აქეთაც რო ავიღოთ. ჩვენი აი ეს მიღებული სამკუთხედის ფართობი, აი ეს E2 რო ავიღოთ აქ, E2 რო ავიღოთ აი აქ, E2AD-ს ფართობი, E2AD-ს ფართობი მაინც ABCD-ს ფართობის ნახევარი იქნება. აი საკმაოდ ლამაზი შედეგი მივიღეთ ამ ამოცანიდან გამომდინარე. ანუ ABCD-ს ფართობი ორჯერ მეტი იქნება ნებისმიერი ასეთი სამკუთხედის ფართობზე. კარგით, გავაგრძელეთ. რა გვაქვს აქ ამოცანაში? ABCD ოთხკუთხედის AC წეროები შეერთებულია შესაბამისად CD და AB გვერდების შუა K და L წერტილებთან. რეზიტოლია გამუქებული AKCL ოთხკუთხედის ფართობი თუ S-ABCD-ს ფართობი იქნება S. ანუ მე ვიცი რომ მთლიანის ფართობი არის S. როგორ ვიპოვნო გაფერადებულის ფართობი? როგორც ხედავთ, გაფერადებულის ფართობი არ არის, გაფერადებული ფიგურა არ არის არც პარალელოგრამი, არც მართკუთხედი, ნებისმიერი ოთხკუთხედია. თითქოს აქ ჩანს, რომ მოდი დიაგონალებით ვიპოვნოთ მისი ფართობი და როგორმე დაუკავშიროთ მთლიანი ფიგურის ფართობს. მაგრამ KL შუა წერტილების შემაერთებელი კი არის, მაგრამ ABCD ტრაპეცია არ არის, ამიტომ მას ვერანაირად ვერ გამოვიყენებთ მთლიან ტრაპეციაში. ამიტომ დიაგონალების მიხედვით აქაც ვერ ივარგებს ამოცანის ამოხსნა. მოდი მოვიქცეთ ასეთნაირად, როგორც ვაკეთებდით. მე მაშინ ჩემი საძიებელი ფიგურა უნდა გავჭრა ორ სამკუთხედად.
ცხადი აქ მოიაზრება რომ AC გავავლოთ და მივიღოთ ALC და ACK სამკუთხედები. მოდი ვნახოთ რა ხდება ACD-ში. სამკუთხედ ACD-ში მე მაქვს გავლებული AK. მაგრამ ეს AK არის მედიანა, იმიტომ რომ K შუაწეტილია. CK და KD ტოლია ამოცანის პირობით. და რადგან მედიანა, მე ვიცი რომ მედიანა ფართობს ყოფ შუაზე. ანუ მე შემიძლია ვთქვა რომ ეს ACK უდრის ეს ADK-ში. ანუ ეს თეთრი და აი ეს ACK, თეთრი და ACK ფართობებით არის ტოლი. ეხლა რა ხდება მეორე მხარეს? ACB-ში გავლებულია CL მედიანა, იმიტომ რომ ელი აქაც შუაწეტილია. და რადგან მედიანა ზუსტად იგივე მსჯელობით ეს ACL უდრის ეს BCL. ანუ აი ეს შავი ფიგურა ACL და აი ეს თეთრი BCL ფართობები ტოლია, თორმე ყოფილა ტოლი. რა გამოდის? მე თუ განვიხილავ მთლიან ფართობს, რაღაცა ნაწილები ტოლად არის გაყოფილი, სხვა ნაწილებიც ტოლად არის გაყოფილი, გამოვიდა რომ აი ეს გაფერადებულის ფართობი არის ამ ორი თეთრის ფართობის ჯამი. ანუ გამოვიდა რომ ეს ჩემი ALCK არის ეს BLC-ს და ეს ADK-ს ჯამი. ანუ გაფერადებული არის აი ამ ორი თეთრის ჯამი. მაგრამ მე მთლიანი ფართობი ვიცი რომ არის S. ესე იგი გამოდის რომ გაფერადებული ორი თეთრის ჯამი ტოლი, ესე იგი მთლიანი ყოფილა შუაზე გაყოფილი ფართობით. გამოდის რომ ჩემი გაფერადებული არის მთლიანის ნახევარი. ანუ ეს ALCK არის ეს ABCD-ს ნახევარი. ანუ S ნახევარი. სად არის S ნახევარი? აი აქ არის S ნახევარი. ესეც კაი შედეგს მაძლევს. მე თუ მაქვს რაღაც ნებისმიერი ოთხკუთხედი და შუა წერტილები ავიღე რომელიმე ორი მოპირდაპირე გვერდის და შევაერთე, მაინც მივიღებ ფართობში მთლიანის ნახევარს. აი ასეთი შეერთების დროს, როგორი ABCD ოთხკუთხედიც არ უნდა ავიღოთ. კარგით გავაგზავნეთ, აქ რა თქმა უნდა სხვა გზა არ არსებობს. რომ არაფერი ინფორმაცია არ აქვს გვერდებზე რაღაც სხვა არავითარი ინფორმაცია არ აქვს, ეს იყო ერთადერთი სწორი გზა. აი მოვედით აქ. აბა ვნახოთ რა გვაქვს. აჰა, აი მოვიდა ისევ ქულიანი ამოცანა, მოდი ვნახოთ რას გვეუბნება ქულიანი ამოცანა. აი ასე რომ დასაწერი ადგილი გქონდეს. კარგი, მას რას გვეუბნება ამოცანა? ABC სამკუთხედში BD მონაკვეთი არის მედიანა, ანუ BD გავლებული ყოფილა მედიანა. ხოლო AK მონაკვეთი ABD სამკუთხედის ბისექტრისაა. AK ბისექტრისაა ხედავთ. ABC სამკუთხედის ფართობი არის 20 სანტიმეტრი კვადრატი. დავაფიქსიროთ, იმიტომ რომ ისევ გეუბნებით, ეს არის ამოსახსნელი ქულიანი ამოცანა, ამიტომ უნდა დაწეროთ მოცემულობა. ნახატი რადგან ხატია, თუ თქვენ აქ რამე დამატებით ხაზებს არ ავლებთ, ანუ დამატებით არ ავლებთ რაიმე მონაკვეთებს, რომ შეავსოთ ფიგურა, მაშინ ამოცანაში ისა ნახატის გადმოხატვა საჭირო არ არის. მაგრამ თუ რამეს გავლება დაგჭირდათ, მაშინ ეს ნახატი უნდა გადმოიხატოთ და მერე გაავლოთ ის მონაკვეთები. იმიტომ რომ მე თუ აქ გავავლე რაღაცა KM და თქვი რომ აი KM უდრის ამას, ნახატში ეს არ ჩანს.
იმიტომ რომ ეს ყველაფერი კომპიუტერზეა და თქვენ ამას ვერ უყურებთ, ვერ აღნიშნავთ. ეს არის ყველაფერი კომპიუტერში, ეკრანზე. ამიტომ თქვენ იძულებული ხართ გადმოწეროთ ეს თქვენს თეთრ ნაწერში და იქ გააკეთოთ მსჯელობები. ჯერ ნახოთ, მე მგონი არ დაგჭირდება რამის გაგვლება, პირდაპირ ამოვხსნით. ნახოთ. ანუ მოცემული რა გვაქვს? მოცემული გვაქვს, რომ ეს ABC უდრის 20 სანტიმეტრ კვადრატი. ამ ბისექტრისა ხატია და ამის გადმოწერა არ არის საჭირო. რა ვიცით კიდე AC, აი ნახეთ როგორ წერია, AC შეფარდებული AB-სთან არის 1/2. ძალიან კარგი ინფორმაცია, მაგრამ ასე მისი გამოყენება ცოტა მოუხერხებელია. ამიტომ მოდი ასე გავაკეთოთ. AC იყოს x და AB ცხადია იქნება 2x. ანუ შეფარდება მე დამხმარე x-სულადით ჩავწერე, იმიტომ რომ მასზე მოქმედებები უფრო ადვილი არის, ჩაწერასიც უფრო ადვილი არის. მეტი ინფორმაცია არა გვაქვს, ბისექტრისა გვიწერია და ამიტომ მოცემულობაში აღარ გვინდა და ვეძებთ S-ი AKD-ს. პირველ რიგში რა დავაფიქსიროთ? D-წერტილი რადგან არის მედიანა, ფართობი მედიანით იყოფა შუაზე. ამიტომ ჩემი ABD-ს ფართობი იქნება თლიანის ნახევარი. ეს იქნება S-ი ABC-ს ნახევარი. ანუ ეს იქნება 20-ის ნახევარი, ანუ 10. დავადგინეთ, რომ ABD-ს ფართობი არის 10. მაგრამ ABD-ში გავლებულია ბისექტრისა. ისევ ვიხსენებთ ფართობის და ბისექტრისის ურთიერთკავშირს. გაგვახსენდა, რომ თუ არის გავლებული ბისექტრისა, მაშინ ფართობი იყოფა ისეთ ნაწილებად, ანუ სამკუთხედი იყოფა ისეთ ორ სამკუთხედად, რომ ამ ორი სამკუთხედის ფართობების შეფარდება უდრის მიმდებარე გვერდების შეფარდებას. ზოგად წესში არის ნაწილების შეფარდება, მაგრამ კონკრეტულ ბისექტრისაზე არის გვერდების შეფარდება. ჩავწეროთ ახლა ეს წესი. ანუ S-ი AKD შეფარდებული S-ი AB-სთან უდრის AD შეფარდებული AB-სთან. აქ ყოველთვის მეუნებიან, აი აქ უნდა ჩავწეროთ, რომ ახსოვს ბისექტრისის თვისება S და ამიტომ ჩავწეროთ ეს. ამის ჩაწერა საჭირო არ არის. თუ გიდათ მიაწერეთ AK ბისექტრისა მძიმე ამიტომ და დაწერეთ ეს. გამსწორებელი ვინც იქნება ამას მიხვდება, რომ თქვენ ეს ბისექტრისის თვისებით ჩაწერეთ. თუ იმ 2-3 სიტყვას დაწერთ, რომ ბისექტრისის თვისების გამო და ამას დაწერთ, უკეთესია. თუ არა, ამაზე ნიშანს არავინ არ დაგატებთ. ჩავსვათ ახლა რა ხდება? AD მოცემულობით, როგორც ხედავთ, არის 10-ის ნახევარი, 10x-ია. ანუ მე აქ მაქვს x ნახევარი შეფარდებული რასთან? AB-სთან. მაგრამ AB 2x-ია. ახლა გაყოფაზე დროს აღარ დავხარჯებ, ეს იქნება 1/4. ანუ გამოვიდა, რომ AKD-ს შეფარდება ABK-სთან არის 1/4-თან. მე AKD მჭირდება, მაგრამ ABK მინდა როგორმე შევცვალო. რადგან მთლიანი ABD-ს ფართობი არის 10, მოდი ABK შევცვალოთ როგორც 10 მინუს AKD. ანუ დავწეროთ ასეთი რამე. S-ი სამკუთხედი AKD შეფარდებული და აი აქ ABK-ს ნაცვლად დავწეროთ 10 მინუს S-ი სამკუთხედი AKD. უდრის 1/4-ს. მე მგონი აქაც ყველაფერი გასაგებია, რაც დავწერეთ. ანუ AKD დავტოვე ხელუხლებლად და ABK, რომელიც იყო ეს ABK, შევცვალე 10 გამოკლებული AKD. გასაგებია, რომ S-ი AKD უნდა ვიპოვნოთ და აქაც ერთი უცნობი მაქვს. გადავამრავლოთ
ჯვარედინად გვექნება 4-ჯერ S-ი AKD უდრის 10 minus S-ი AKD. გადმოიქნება 5 S-ი AKD უდრის 10 და საბოლოოდ მივიღებთ, რომ ჩვენი S-ი AKD გამოვიდა 10 გაყოფილი 5-ზე, ანუ 2. პასუხი S-ი AKD არის 2. საკმაოდ მარტივი ამოცანა გამოვიდა, თეორიის და გამოვიდა მარტივი, როგორც ხედავთ, საკმაოდ მაღალი ქულა ჰქონდა იმ წელს ამ ამოცანას. აქ რა შემიძლია ახლა უფრო მარტივი გზა? ნამდვილად არ ვიცი. ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვით ვერაფერს. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგი. აი, აქ ვართ. აი ეს არის ჩვენი ამოცანა. რას გვეუბნება? დიდი მართკუთხედი გაყოფილია 4 მცირე მართკუთხედად, რომელთაგან 3-ის ფართობი აღნიშნულია სურათზე. იპოვნეთ მეოთხე მცირე მართკუთხედის ფართობი. აქ რაღაც სტანდარტული გზა საკმაოდ რთულად ჩანს, ამიტომ მოდი მე გავაკეთებ ამ ამოცანას, პატარა რაღაცას ხრიკს გამოვიყენებ. რადგან ვიცით, რომ აი ეს ფართობი არის 220, მოდი მართკუთხედის ფართობის ფორმულის დახმარებით 220 ჩავწეროთ როგორც გვერდების ნამრავლი და გვერდებად ავიღოთ აი ეს მონაკვეთები. ანუ ერთი გვერდი იყოს x-ი, მეორე იყოს y-ი. მაშინ მე მეწოდინება, რომ x, y-ი უდრის 20. 220 პოდიში. 187 არის x-ი გამრავლებული z-ზე. ანუ მე ვიცი, რომ x ჯერ z-ი უდრის 187. მაგრამ ასევე ვიცი, რომ y ჯერ დაუშვათ t, ანუ y ჯერ t უდრის 200. ეხლა მოდი ასეთი რაღაცა გავაკეთოთ. მოდი აი ეს ორი ფართობი ერთმანეთზე გავამრავლოთ. ანუ აქედან გამომდინარე დავწეროთ ასეთი რამე. 200 გამრავლებული 187-ზე, ტოლი იყოს, აი რაც აქ წერია, x, z, y, t. ანუ გადავამრავლეთ აი ეს 4 უცნობი ერთმანეთზე. ეხლა მოდი გავამრავლოთ ჩვენი საძიებელი ფართობი და 220-ის ფართობი ერთმანეთზე. ანუ დავწეროთ 220 გამრავლებული აი ამ ჩვენ S-ი მართკუთხედი უდრის რას უდრის? უდრის, როგორც ხედავთ, YX-ი და გამრავლებული მართკუთხედის ფართობი ZT. შევხედოთ, მარჯვენა მხარეები ამ ნამრავლებს აქვს ტოლი x, z, y, t. x, z, y, t. მარჯვენა მხარეები თუ ტოლია, ესე იგი მარცხენა მხარეების ტოლია. ესე იგი რა გამოვიდა? 200 გამრავლებული 187-ზე უდრის 220 გამრავლებული S-ი მართკუთხედი. აი ეს არის ის ჩვენი S-ი მართკუთხედი.
რა გამოვიდა? გამოვიდა ასეთი ლამაზი წესი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ მე სხვაგანაც გამოიყენოთ. თუ დიდ მართკუთხედს გავჭრით 4 მართკუთხედად გვერდების პარალელური წრფეებით, მაშინ ჯვარედინი მართკუთხედების ფართობების ნამრავლი არის ერთმანეთის ტოლი. ანუ ჯვარედინი ფართობების ნამრავლი არის ერთმანეთის ტოლი. აშკარა არის, აქედან მე ვეძებ S-ი აი ამ საძიებელი მართკუთხედის, ანუ S-ი მართკუთხედის იქნება 200 გამრავლებული 187-ზე შეფარდებული 220-დან. 0-დან 0 შეიკვეცება, 187 იყოფა 11-ზე, ამიტომ მე აქ მექნება 2 და აქ იქნება 17. 2 და 20-ით შეიკვეცება იქნება 10 და საბოლოოდ მექნება 170. სადა გვაქვს 170? B პასუხში. ანუ ის წესი, რომელიც გითხარით, თქვენ შეგიძლიათ ყოველთვის გამოიყენოთ და ეს წესი აი აქ მაქვს ნაჩვენები. აი აქ მაქვს ნაჩვენები, რატო არის ეს ჯვარედინი ფართობების ნამრავლი ერთმანეთის ტოლი. ეხლა თქვენ მეტყვით, ეს რო ვერ მიმხვდარიყავი და აქედან რომ მეპოვნა რაღაცაები, რა თქმა უნდა შეგეძლოთ. პირველ რიგში უნდა დაგეფიქსირებინათ, რომ თქვენ გინდათ ZT, ანუ ერთ-ერთიდან გინდა აქედან დაიწყეთ, გინდა ზემოდან, გინდა ქვემო, აზრი არ აქვს. Y და X-ი არ მჭირდება, ამიტომ ჯობია აქედან გამოვსახოთ X-ი და ჩავსვათ აი ამ ტოლობაში. აქედან გამოვსახოთ Y-ი და ჩავსვათ მეორე მოქმედებაში, მეორეში, რომ Y-ი იყოს და საბოლოოდ მიიღებთ Y-Z, რომელიც რა თქმა უნდა იგივეს იქნება. ანუ თუ ამ გადამრავლებას ვერ მიხვდებოდით, ამ ჩანაწერის მერე ეს დამრავლი მაინც უნდა, ანუ სისტემა მაინც უნდა ამოგეხსნათ. ამაზე მარტივი გზა ნამდვილად არ არის, ეს არის ყველაზე კარგი გზა და თან თეორიული რაღაცა საკითხიც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ და დავიმახსოვროთ. კარგით ბატონო, გავაგრძელეთ. აბა ნახოთ რას გვეუბნება აქ. პარალელოგრამის დიაგონალების სიგრძეებია 6 და 12. ერთ-ერთი დიაგონალი შუაზე ყოფს პარალელოგრამის კუთხეს. იპოვნეთ პერიმეტრი. ანუ რას გვეუბნება, რომ მაქვს პარალელოგრამი, რა თქმა უნდა, ის უნდა დავხატოთ. დიაგონალები არის 6 და 12, ერთი საკმაოდ პატარა არის და მეორე 2 ჯერ დიდია, საკმაოდ დიდია მეორე. აი ასე. აქ არის გავლებული აი ასეთი. აქ არის გავლებული დიაგონალი, რომელიც დიაგონალის შუაზე ყოფს კუთხეს. ნუ ჩავთვალოთ, რომ აი ეს დიაგონალი არის, რომელიც შუაზე ყოფს კუთხეს. ნუ ცხადია მეორე დიაგონალიც გვჭირდება. აი ასე. და ნახოთ რა გამოგვივიდა. ესე იგი გვაქვს A, B, C, D. აქ გვაქვს ბისექტრისა, როგორც გვეუბნებიან, დიაგონალი შუაზე ყოფს კუთხეს, ანუ ეს არის ბისექტრისა და ვიცით დიაგონალები AC და BD. რადგან ბისექტრისაა, ამას ვაკეთებდით ტრაპეციაშიც, ამას ვაკეთებდით პარალელოგრამშიც, რადგან ბისექტრისაა, ცხადია კუთხე CAD და BCA ტოლია, ანუ ABC გამოვიდა ტოლფერდა და მივიღეთ, რომ AB და BC ტოლია. რადგან AB და BC ტოლია, გამოგვივიდა, რომ ყველაფერი ტოლია. ანუ ყველა გვერდი ტოლია. თუ ყველა გვერდი ტოლია, ესე იგი გამოგვივიდა, რომ ეს ყოფილა რომბი. ანუ დავასკვენით, რომ გვაქვს ABCD რომბი. ჩვენ გვეუბნებიან პერიმეტრს.
ანუ პერიმეტრისთვის მე მინდა გვერდი. ესე იგი საქმე მივიდა რომელიმე გვერდის მოძებნაზე. გავიხსენოთ რომბის დიაგონალებზე რა ვიცით. ვიცით რომ რომბის დიაგონალები არის გადაკვეთაში მართი კუთხით, ანუ მართკუთხედს ქმნიან. ანუ BO და OA არიან მართობული. გარდა ამისა დიაგონალები შუაზე იყოფიან. ანუ BO იქნება 6-ის ნახევარი, ანუ 3 და AO იქნება 10-ის ნახევარი, ანუ 6. გამოგვივიდა რომ მართკუთხედს ამ კუთხეში ვიცით კათეტები და მეკითხებიან AB-ს. AB იქნება ფესვი 6-ის კვადრატი 36 მიმატებული 3-ის კვადრატი 9. გამოგვივიდა 45. 45 იქნება იშლება 9-ჯერ 5, ანუ 3 ფესვი 5. ანუ გვერდი თუ გამოვიდა 3 ფესვი 5, ცხადია პერიმეტრი იქნება 4-ჯერ 3 ფესვი 5, ანუ 12 ფესვი 5. აშკარა არის რომ პასუხი არის B. კარგით, გავაგრძელოთ. აქ ახლა ახალს ვერაფერს ვერ გეტყვით. აბა რა გვაქვს შემდეგი ამოცანა. შემდეგი ამოცანა გვაქვს აი ასეთი. აჰა, ესეც ხუთქულიანი ამოცანა მოვიდა. ახოთ რას გვეუბნება ასეთი ამოცანა. ხუთკუთხედი შედგება მართკუთხედისაგან და წესიერი სამკუთხედისაგან. ანუ ეს ზედა სამკუთხედი ყოფილა წესიერი. რომელთაგანაც ერთი საერთო გვერდი აქვს. იპოვნეთ მართკუთხედის გვერდები, რომლის შესაბამისი ხუთკუთხედის ფართობი იქნება უდიდესი, თუ ხუთკუთხედის პერიმეტრი არის 10. ანუ პირველ რიგში ასოები დავაწეროთ და მოცემულობა დავწეროთ. ესე იგი ჩვენ გვაქვს A, B, C, D მართკუთხედი და B, E, C ტოლ გვერდა წესიერი სამკუთხედი. ანუ მოცემულობაში მე ვწერ ასეთ რამეს, რომ BE უდრის EC-ს, უდრის CB-ს და რადგან არც ერთი გვერდი არ ვიცით, მაგრამ პერიმეტრი ვიცით. აშკარა არის რომ ჯობია ეს ავღნიშნოთ X-ით. ანუ აი ეს გვერდები ავღნიშნოთ X-ით თითოეული. აშკარა არის რომ X და AD-ც გამოვა X-ი, იმიტომ რომ მართკუთხედია. ანუ ეს უდრის AD-ს და უდრის X-ს. ვიცით რომ პერიმეტრი აი ამ A, B, E, C, D-ში არის 10. უნდა ვიპოვნოთ AB და AD. AB და AD. პირველ რიგში გავშალოთ პერიმეტრი. გვახსოვს რომ პერიმეტრი არის გვერდების ჯამი, ამიტომ მექნება რომ 10 უდრის გვერდები 3x-ია, 3x პლუს AB და კიდე CD. ანუ რადგან მართკუთხედია 2AB. აშკარა არის რომ აქედან AB უნდა ვიპოვნოთ. AB გამოვა 3/2x-ი. ოდიშით 10 გამოკლებული 3/2x-ი. 10 გამოკლებული 3, ანუ ეს იქნება 5 მინუს 3/2x-ი. AB ვიპოვნეთ. მე რას მეუნებიან? მე მეუნებიან რომ ამ ხუთკუთხედის ფართობი უნდა იყოს უდიდესი. ანუ ესი ხუთკუთხედი უნდა იყოს მაქსიმუმი. აი ამას მეუნებიან. ესე იგი მე უნდა დავთვალო ხუთკუთხედის ფართობი. ესი A, B, E, C, D უდრის ესი ABCD-ს მიმატებული ესი სამკუთხედი B, E, C. ჩავსვათ სათითაოდ რა იქნება? ესი A, B, E, C, D უდრის
მართკუთხედის ფართობი არის გვერდების ნამრავლი, ანუ ეს იქნება x-ი გამრავლებული 5 მინუს 3 მეორედი x-ი და დამატებული წესიერი სამკუთხედის ფართობი. წესიერი სამკუთხედის ფართობის ფორმულა ვიცით და ეს არის გვერდის კვადრატი გამრავლებული ფესვი 3-ზე და გაყოფილი 4-ზე. ანუ ეს არის x კვადრატ ფესვი 3 მეოთხედი. გავამარტივოთ, აქ იქნება 5x მინუს 3x კვადრატ მეორედი პლუს x კვადრატ ფესვი 3 მეოთხედი. კიდე გავამარტივოთ, ანუ დავალაგოთ ერთად კვადრატულები და არაკვადრატული მეორე მხარეს გადავიტანოთ, თან გავაერთმნიშვნელიანოთ, ესე იგი აქ იქნება 4, აქ იქნება მინუს 6 პლუს ფესვი 3 x კვადრატ პლუს 5x. ნახეთ რა მივიღეთ, რო გავაერთმშველიანეთ, აქ საერთო მნიშვნელი იყო 4, 4 × 2 არის მინუს 6 პლუს ფესვი 3 შეფარდებული 4-დან x კვადრატ პლუს 5x. ეხლა ისმის კითხვა, როდის იქნება ეს გამოსახულება მაქსიმუმი? შევხედოთ ამას როგორც კვადრატულ ფუნქციას. ანუ მე განვიხილო კვადრატული ფუნქცია y უდრის მინუს 6 პლუს ფესვი 3 მეოთხედი x კვადრატს პლუს 5x. კვადრატული ფუნქცია ნასწავლი გვაქვს. გვახსოვს, რომ კვადრატული ფუნქციის პირველ რიგში შტოები გვაქვს დასაფიქსირებელი, საით არის მაღლა თუ დაბლა. პირველი კოეფიციენტი აშკარად უარყოფითი, ამიტომ შტოები არის მიმართული ქვემოთ და რადგან შტოები არის მიმართული ქვემოთ, პარაბოლა მაქსიმუმს მიაღწევს წვეროში. ანუ მე უკვე მივხვდი, რომ მაქსიმუმი იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც მივიღებთ წვეროს აფსცისას. ანუ მე უნდა ვიპოვნო წვეროს x0. როგორ აგვაქვს ფორმულა? x0 უდრის მინუს b შეფარდებული 200-თან. ანუ ჩვენ შემთხვევაში x0, ანუ x სადაც მაქსიმუმს მიაღწევს ჩვენი გამოსახულება, ეს არის მინუს b არის 5 შეფარდებული 2-ჯერ 100-თან, ანუ 2-ჯერ აი ამ გამოსახულებასთან. ანუ 2-ჯერ მინუს 6 პლუს ფესვი 3 შეფარდებული 4-თან. რა თქმა უნდა, ახლა 4 და 2 შეიკვეცება, აქ იქნება 2, ავა მაღლა იქნება 10 და მინუსის შეცვლის ანუ მინუსის გამოტანის შემდეგ მე იქნება 10 შეფარდებული 6 მინუს ფესვი 3. შეგვიძლია ასეც დავტოვოთ, ანუ ეს არის x-ის ის მნიშვნელობა, როდესაც გვერდი, ფართობი იქნება ყველაზე დიდი. მაგრამ x-ი ჩვენ ვიპოვნეთ, ესე იგი AD. ვიპოვნეთ AD. მაგრამ ამოცანა მეუბნება მარტო AD-ს მოძებნას კი არა, მე მთხოვს AB-ს მოძებნას. მაგრამ AB გვახსოვს, რომ უდრის 5 მინუს 3 მეორედი x-ი. ანუ ჩემი AB, იმიტომ რომ მართკუთხედის გვერდებს გვეუბნებია, AB იქნება 5 მინუს 3 მეორედი გამრავლებული 10 შეფარდებული 6 მინუს ფესვი 3-თან. აქ 2 და 10 შეიკვეცება, იქნება 5, აქ იქნება 15, რო გამოვაკლდება იქნება 30 მინუს 15, ანუ 15 და საბოლოოდ AB იქნება 15 პლუს 5 ფესვი 3 არ გვეშლება? არა, ბოდიში, მინუს 15 მინუს 5 ფესვი 3 შეფარდებული 6 მინუს ფესვი 3-თან. ანუ რო გავაერთმიშვალებთ, აქ იქნება 30, გამოვაკლდება 15, იქნება 15
-5 ფესვი 3 შეფარდებული 6 - ფესვი 3-თან. ანუ ვიპოვნეთ ჩვენი AB-ც, ვიპოვნეთ ჩვენი AD-ც და ეს იქნება ის გვერდები, რომლის დროსაც ამ ხუთკუთხედის ფართობი იქნება ყველაზე პატარა. მოდიში, ყველაზე დიდი. დაიმახსოვრეთ ერთი რამე, როდესაც ასეთი დავალება გაქვთ, ფართობები როდის იქნება დიდი, ან ფართობი როდის იქნება პატარა, ყოველთვის თქვენთვის მოცემულ ამოცანაში მიიღებთ კვადრატულ ფუნქციას და ამ ფუნქციის გამოკლებით მიიღებთ საჭირო პასუხებს. კარგით. ნელ-ნელა წავიდეთ ბოლოსკენ, ანუ რისი თქმა მინდა, ჩვენ თითქმის ყველა ამოცანა ამოვხსენით, რაც კი იყო წინა წლებში ფართობებთან შესაბამისი, ანუ ფართობების შესაბამისი ამოცანები. მადლობელი ვართ ყურადღებისთვის. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.